ცოტა დიდი ხნის წინ დავბრუნდით, ილოცავთ პირველ რიგში ახალ წელს და ყველაფერს. და დღეს უნდა გადავიღო ვიდეო ჩემს ოჯახზე, როგორ აღვნიშნეთ ახალი წელი. კარგით, დავიწყოთ. მოკლედ ეხლა დაგათვალიერებინებთ ჩვენს სახლს. ნამდვილად გავკეთე, გონი ეს ცოტა გავს ჩემს სახლს. ეს არის შემოსასვლელი. ეს არის კატების და ძაღლების ოთახი. აქ არის ერთი დასასვენებელი ოთახი, აქ არის სათამაშო ოთახი მე და ჩემი ძმის და ეს არის ჩემი ოთახი. სულ მაიმელოდებში მაქვს. სენემეროლების არ არის, თორე ძალიან მიყვარს სენემეროლის. მოდი ვაიმე, მოდი ახლა სად მედგა ეს? მოდი ახლა. მოდი ახლა წავიდეთ მეორე სართულზე და იქ მოკლედ მეორე სართული ესეთია, აქ მე ვზივარ. აქ გვაქვს აუზი, ნუ ესეთი გავაფორმე, ნუ ესეთი არ მაქვს. ესეთი ადილა, მაგრამ არ აქვს. აქ მაქვს ესეთი სამზარეულო. აქ არის დედაჩემის და მამაჩემის საძინებელი, აქ არის საპიმფარეში და აქ არის ჩემი ძმის საძინებელი. კარგი, ახლა დავიწყოთ, მოდი ერთ წუთს ბოდიშით რაღაცას ვნახავ. აჰა. კალენდარი სად არის? მანამდე არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ეს ვიდეო და ავიდეთ სამზრო მიზვად გამომწერზე. კარგი. იმე დღეს რომელი ერთი უნდა ვნახო. ნახოთ აბა. დღეს 30-ია? დღეს 30-ია. ვაიმე, ჩვენ არაფერი არ გვიყიდია. არაფერი არ მაქვს მომზადებული. მაგრამ მადარდებს კაცო. მოდი აქ. მეც ამას არ დავაყენებ რეკორდერს, თორე ვხედავ მერე. კარგი. რა ვქნათ? აღარ ვიცი უკვე რომეს გავაკეთებ სადილს და რომეს მომზადებ ხვარისთვის. ხორცი. ტაფა არ მაქვს. ნერვები მეშლება. აუ არა. ტაფა მინდა, ტაფა, ნორმალურად. ტაფა, სად არის ტაფა? იყოს ეს და ეს. ახლა უკვე გემრიელად მომზადებ სადილს. ხვალისთვის ალბათ ახალ წელს კარგად შევხვდებით. ხო? უი, ჯერ ესე არ მზადდება ჩვენი სადილი. წყალს ვასხავ. კეტავ და ძევშიგნით ხორცს. ეს ქვაბში რა მომზადო, ვიტკბილებულობაც უნდა გავაკეთო. რამე აი ხო უკვე ცომი უნდა მოვზილო, ვითო ეს არის ცომი რა. არა ეს იყოს. ბიჭო. მოდი ცომი მოვზილოთ. დან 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 დან. დამეთხარა თვალები, აღარ მინდა კაც. მოვრჩი. ხო, ეხლა წადი და იმისკენი. თუ გინდა შენს ბლოკნოტში რამე ხატე. კარგი. ეს ბურთიც ახლს უნდა ვაჩუქოთ. კარგი, ამაზე ეხლა კარგად ავთქვიფავ. უიმე ეს დამეწვა კაცო. დუხოკ. აი. ოიმე. აბა ვნახოთ ახლა. აი უკვე გამოცხვა. გემრიელი იქნება. ეს გამოვიღოთ. ქათმის ხორცს ვინ შეჭამს დღეს? მას მე შევჭამ. კაი ხო მე შევჭამ. კარგი, ეხლა ამას ავიღებ და აქ დავდებ ნამცხვარს. კარგი, ამ ტორტს შევინახავ ხვალისთვის, რომ გემრიელად მივირთვათ. ცოტა ბოსტნეული მინდა ჩემთვის, რომ მომემზადო. ერთმანეთს დავადოთ და ჯამში ჩავდოთ, მაგრამ ჯამიც არ მაქვს, არაფერი არ მაქვს ვაფშე. მე აქ ყვიფავი რა არის. აქ ჩავდებ გემრიელ საძელს, მოვამზადებ ჩემთვის. და შევჭამ. კეჩუპს ან რამეს მოვასხავ. წოყოლის სოუსი. მგონი ხო კარგად ავღნიშნავთ ახალ წელს. ჩავედი მე ქვევით. აქ მე ჩამოვედი უკვე დედიკოსთვის საჩუქარი რა გავაკეთო. კარგი რამეს გავაკეთებ. რამეს ვაჩუქებ. ვაიმე. რა ვაჩუქო? აი მე ხომ მქონდა დედასთვის საჩუქარი. აი მოულამაზეს კაბას ვაჩუქებ. ეს აქ დავდოთ. ეს აქ. მე მანამდე ბლოკნოტში რამეს ჩავხატავ. და ტელევიზორს ვუყურებ. ცოტა მოსაწყენია. მოდი ჩემო ცუკა. გამოდი. ჭამე. კარგი, მე წავალ და სავიღებე წვენს დავლევ. რამე ფილმი გადის ალბათ და პლანშეტში ვითამაშებ. მე რა მაგარია Brawl Stars-ი. უი, ახალი ბრავლერი დავაგდე. ახ, რა დამეწვა ეს კიდე რა. დავტოვე. თან ხვალისთვის უნდა გავაკეთო ყველაფერი ამ ბავშვისთვის კიდე, რაც ზემა გასაცხელებელი. გარეცხო ეს ჭურჭელი. არ მაჭამეს რა. სად არის კაცო ჩემი ესენი? შეჭამო. შენ არ ქში არა კაცო გათანუჭამე მე უკვე. კარგი. ჩავდოთ ახლა კიდე ესენი. ჩავდოთ ეს და გავაციოთ მზე. მოდი სანამ მზე გაცივდება მე მანამდე დაველოდები. ეს რობოტი კიდე როგორ იწყობა რა. ძლივს ავაწყე. იმე გააღვიძე რა. პამპერსი სად არის? სად არის კაცო ეს? ჩავდოთ ეს ბარემ და დავკეთოთ. ეხა დაიძინე. ძლივს. ხო ჩაუქრო ჩუქი. კამერები ჩავთოთ. ამისა ჩავჩი. რამე ხო არ მოგეხმარო? კი, სხვათა შორის. ეს არ წაიღე. აი. და დაუდე საწოლთან. კარგი. ეხა დავიძინოთ და ლიზისაც ვეტყვი. კაი ჩავიდით აბა. ხო ახალი წელია და ხო ჩემთვის არ ხოლმე და კი. აბა ლიზი დაიძინა ეხლა. ხო ეხლა დაძიქი. ხო პლანშეტი დღეს აღარ შეიძლება მოვსვინე. კარგი. ჩაიცვი და დაიძინე. კარგი. ავალთ ჩვენ. მაინც ახლა უნდა დავძინო რა. უი ხო ახალი წელია და მართლა არ გამავიწყდეს. დავწვევი აქ და ამას ჩავთავ და მოვუსმენ. წამოჩვენს დავწვევ, დღეს ძალიან დავიღალე, ხო? მოვედით. კაი, მოდი დავწვეთ, პიჟამაებით რა ვიყავი. უი, შეგვეშალა. ანუ გაიხადე. მეც მომდივარ. რათიც ძინავს, ოიმე. ბიჭო. კაი იყოს ეს. თუ ეს უხდება. ნაძვის ხეს უკეთდება? აი. ბიჭო. კაი, იყოს ეს დღეს. მეშინია. ჩუმად დაიძინე. უჰუ, დღეს ახალი წელია. უი, მართლა, მე მეგონა დღეს 29. შეიძლება რა ყველაფერი გავწყდება. ყველასთვის გვაქვს საჩუქარი, ეხლა უნდა შევფუთოთ. შესაფუთი აპარატი გვაქვს? წამოქვევით ჩუმად შევფუთოთ. კარგი. კარგი, მე მაშინ ჯერ შენ საჩუქარს შევფუთავ. კარგი. ეხლა შესაფუთი აპარატი მოვზარდოთ. მგონი აქ არის. მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში რა დავდო შემდეგში. კარგი, ეხლა მას მე შევფუთავ. უკვე შევფუთე. ეს შენი საჩუქარი იქნება, ხო? კაი, მწვანე ნაძვისხესთან დადე. მშვენიერია. ეხლა ლიზიკოს საჩუქარს ჩამოვიტან. კარგი. დებარემ ყველა საჩუქარს ჩამოვიტან. ლაშა საჩუქარსაც ჩამოვიტან. აი ეს. აუ. აი ხელში დავაკავ. და ეგ ჩავდებ. კაი, რაღაცას დავვადებ ხო, კაი. და კიდე დათისთვის რობოტი. იმიტომ მძიმეა. უი, ბურთი. არა, უშ ეს ბურთს ისე წამოვიღებ. მეხმარე. მოდი, შევფუთოთ ახლა. შემდეგი საჩუქარი. კარგი, ეს შენი საჩუქარი, ეს რათი საჩუქარია? მშვენიერი. ეს ძაღლის საჩუქარია. და ჩემი საჩუქარი. შენს მე შევფუთავ. მშვენიერი. ნეტა მარე დაღამდეს. უი, მე დღეს ახალი წელია. ვაიმე, სულ დამავიწყე, მე კიდე მეტი ხანია ძილის კუთასავით მძინავს. იუჰუ, დღეს ახალი წელია. რა მაგარი დღეა. როგორ მინდა რომ ყველა სანრიოს ხომინები მყავდეს. უი, დედასთვისაც მაქვს საჩუქარი შესაფუთი. დედა საჩუქარი უნდა შეგიფუთო. მოდი, შეხვალ ჩემი საჩუქართან, ეგ შენი კაბაა და რაც გინდა. ხო, კარგი, მაშინ დათის გააღვიძე და ერთად წავიდეთ. კაი. ჩემი საჩუქარი იყიდე. კარგი, დედა. წავიდეთ, მოდი ესე წავიდეთ რა. დღეს ყველა ხალხი ეს დადის, ხო ხედავ? კი. წავედით. აი ჩვენ ვიყიდეთ უკვე საჩუქრები. კარგი ეს მამასთვის. უფრო სწორედ ეს დედასთვის. და ეს მამასთვის. ხო? ანუ ერთნაირი არ მინდოდა რომ ყოფილიყოს, ვიცოდი რომ მე კიდე ერთნაირი იქნებოდა. ვით ახლა უკვე დაღამდა. უი, ჯერ 11 საათია. კაი, წამოდით ზევით ავიდეთ და ის ვქნათ. და დათისთვის საჩუქარი. მოდი აქედან ავარჩიოთ დათისთვის საჩუქარი ჩემთვის ცოტა. მე ამას ვაჩუქებ. და დედა მეს აჩუქოს. კარგი. უკვე 12-ის ნახევარია, ხო ხედავ. ვაიმე, ჩქარ რაღაცა მოვიტანოთ. მომეხმარეთ ახლა. ჩქარა რაღაცები ჩამოვიტანოთ. ჩქარა. მოდი აბა ჩავიცვათ ახლა, ჩავიცვათ. მე არ მინდა რომ ჩაცმა, აი იმას ჩავიცვა. ნუ კი გოგოს აქ შევაჩერებ, მაგრამ არა უშავს, ანუ მეტი დასმული ფიზიკურად აღარ არის ეგეთი და რიზიკო მალე. კაი, მე ამას ჩავიცნე. ხო, მშვენიერი ახალი წლისთვის. კარგი, დათისაც გამოუცვალოთ, მოდი. აუ, პამპერსი უნდა გამოუცვალოთ. არ გამოუცვალე მამა დამავიწყდა. კარგი, მოდი ახლა ეს ჩავიცვალოთ. ნე, დედა. მე ეს არც წამოიღეთ. აუ, სად ჩავარდი? არა უშავს, მე ჩავარდი რა მანდ ახლა. მოდი. წამი, ტორტი უნდა წამოვიღო ახლა მე. ეს და ერთი ტორტი წამოვიღოთ, გონი იყოფა მერე. და მერე თოვლის ბაბუარას მომიტანს, ეგეც ვნახოთ. და რძე მოვიტანოთ, მოდი რძე და ტკბილეული. ლიზია ეს რძე და ეს ტკბილეული. და თოვლის ბაბუას დაახვედრო. კარგი, დედიკო. წავედით ახლა აქედან. 10. ვაიმე, მეკვლეები ვართ ჩვენ. 9. მოიცადე, დავალუყოთ. მოიცადე, გამოდით აქეთ. 10, 9, 8, 7, 6, 5. ჩვენ წამოდი მეკვლეები ვართ. 4, 3, 2, 1. შემოვდგი ფეხი, წავდეთ ღმერთი ფეხი, ჩემი თვალი ანგელოზისა. კარგი, ახალი წელია რა მაგარია. მოდი აბა, გავხსნათ საჩუქრები. ნე, ნუ. კარგი ხო ჩუმად. პირველ დედიკომ უნდა გახსნას. ეს ხომ მე მინდოდა. იეს, რა მაგარია. მე ჩემი საჩუქარი მომიწონა. კარგი, გახსნათ ჩემი საჩუქარი. ო, ეს დათისია. კარგი, ტევია. ო, ეს ლიზისია. სანრიოს გმირები. ეს ვისია? ო, ეს ჩემია. ეს ვისია? ო, ეს ჩემია. ერთიც ჩემია. ო, ესეც ჩემია. ეს ბურთიც ძაღლის არის. რა მაგარია, ესეც ჩემია. და ეს, ოპა, ესეც დათისია. დათიმაც სამი საჩუქარი მიიღო. იქ ჩავყაროთ თუ შეიძლება ნაგავი. კარგი, ეხლა თოვლის მოვა, ჩვენ მონომდე დავიმალოთ და ნახოთ. კარგი. ველაში სხვა რაღაცა მაჩუქა, მაგრამ არა უშავს. თოვლის ბაბუა მაჩუქა. იეს, რა მაგარია, რა მაჩუქა. ვაუ, რა მაგარია. მოკლედ, ეს დამთავრდა ჩვენი ახალი წელი. და თუ მოგეწონათ ჩემი არხი, ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ და დალაიქეთ ეს ვიდეო. კარგად, ციხეს ბევრი ნახვები ექნება ალბათ და კომენტარებში დამიწერეთ შემდეგ რა გადავიყო. კარგად და არ დაგავიწყებთ, გამოიწერეთ არხი და დალაიქოთ ვიდეოს. კარგად.